მოჭუბეთეს არის 3D მაქსვიდეო გაკვეთილი ნომერი 19. ამიდო გაკვეთილში აღვხსენით როგორ დავადოთ ფერები ამ მაცივარს. მატერიალებზე ბევრი ბევრს არ დავკარგავთ, რადგან მე ვცდილობ რომ ეს სერიები გავაკეთო თამაშების ასაწყობად და თამაშებს როდესაც ვაწყობთ, მატერიალებს საჩვენებლად არ ვიყენებთ. თვითონ 3D Max-ში ან სხვა მოდელირების პროგრამაში მატერიალები უნდა ჩანდეს კარგად თამაში და თვითონ თამაშის ენჯინებს, როგორც არის Unity, Unreal Engine და ასე შემდეგ, აქვს თავიანთი render და მატერიალების ფუნქციები, რომელთაც შეგვიძლია დავარეგულოთ მოდელი როგორი გამჭვირვალე იქნება და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ისიც შესაძლებელია, რომ 3D Max-ში გავაკეთოთ ეს ყველაფერი და ეს გადავიტანოთ იმ თამაშებში, მაგრამ რადგან აუცილებელი არ არის, ჯერ მხოლოდ ადვილგზებს ავხსნე და ნელ-ნელა გავართულებთ, რაც რო გავა. ამ შემთხვევაში მაცივარს დავშლისებ, სახელურებს მოვხსნი, როცა ცალკე ფერები დავადოთ. ავირჩევა my elements, detach. იგივე გავაკეთოთ დაბლაც. ავირჩევა elements და detach. ეხლა გვაქვს ცალკე ელემენტები, 5 ცალი ელემენტი. ანუ თვითონ მაცივრის მთავარი სხეული, 2 ცალი კარები და 2 ცალი სახელური. ეხლა ამას სათითაოდ შეგვიძლია ფერები დავადოთ. მაგალითისთვის გავაკეთე აი ეს სამი ფერი, უბრალოდ 500-500 არის და სხვადასხვა ფერი ჩავაგდე. ნებისმიერ ფოტოედიტორ პროგრამაში შეიძლება ამის გაკეთება, თუნდაც Paint-ში. ეხლა ამას გადავიტან დაბლა. აუჩო სტანდარტს. Diffuse Color-ში ავირჩევ bitmaps და desktop-ზე გადავალ და ავირჩევ იმ ფერს, რომელიც მინდა. ამ შემთხვევაში light gray იქნება მთლიანი სხეულის ფერი და შემდეგ ამ მატერიალს, რომელიც მონიშნული გვაქვს, ეხა color-ს ავიღებ მაქსიმუმზე, მონიშნე იმ მოდელს, რომელზეც მინდა რომ ეს ფერი დაედოს და assign material to selection. ეხა ჩვენ გვაქვს ეს ფერი ჩვენ მთავარ სხეულზე. ახლა კარებებზე გადავალ, ორივეს მოვნიშნე, მხოლოდ კარებები ახლა მონიშნული და შევქმნი ახალ სტანდარტ მატერიალს. ისევ diffuse color, bitmap და სტანდარტის შემთხვევაში იქნება მუქი ნაცრისფერი. large icon-ზე გადავალ, დავინახოთ თან რა ვირჩევთ. აი ამას ავირჩევ, gray mat, open. ორჯერ დავაკლიკებ ამას და assign to selected, რადგან კარები გვაქვს მონიშნული, ავტომატურად დააყენებს კარებებზე. ხოლო შემდეგ უკვე სახელურზე ვიმუშაოთ. ისევ სტანდარტი, diffuse color, bitmap და შავი black matte. assign to selected, ოღონდ ეხლა უნდა მოვნიშნოთ სახელურები assign to selection. შეიძლება ახლა ვერ ხედავდეთ კარგად აქ, ამიტომ ავირჩიოთ show shaded material in viewport. აი აქ როგორც ხედავთ, აი ეს წითელი ხაზები უნდა ეხადოს. ახლა უკვე შეგვიძლია დავინახოთ ეს ფოტოს თუ გავუთიშოთ, რომ ეს მატერიალები დაედო. მაგრამ ჩtildeები არ ჩანს. რადგან ფერი აუწიეთ ბოლომდე. ეგრე გამოსწორეთ, შეგვიძლია ამით დავარეგულიროთ, მაგალითად ფათი შევწეროთ. ამ რეფერენს სურათებს დავმალავ ხო? რომ ხელი არ შეუშალოს. ახლა გვაქვს მოცივარი, რომელზეც გვაქვს ფერები დადებული. ინა ვიდეო გაკეთებში შეიძლება შემჩნეთ გამოვიყენე რენდერი, ანუ render და render. და გამოაჩინა აქ ეს სურათი, რაც გვაქვს. ეს ნიშნავს საბოლოო სახე, ჩვენ მოდელს რა საბოლოო სახე აქვს, როდესაც დავარენდერებთ. რენდერი არ გჭირდება დიდად
ამ შემთხვევაში, რადგან თამაში გვხვდება live render-ი, როდესაც თამაში ვაგდებთ models, render-ის engine-ი უკვე თამაშია ჩაშენებული და თვითონ თამაშის აწყობის და თვითონ თამაშის მოქმედების დროს ავტომატურად არენდერებს თითოეულ models, რომელიც გვაქვს შექმნილი. შეიძლება ცოტა ვიდეოები დავდო მატერიალებზე და რენდერზეც, მაგრამ ამ შემთხვევაში ჯერ არ დაგვჭირდება. ანუ ძალიან ადვილი ამ მოდელებზე ფერების დადება, უბრალო ფერების დადება. Უფრო რთული არის UV map-ის გამოყენება, რომელსაც ბევრად ხშირად გამოვიყენებთ. Მადლობა ყურადღებისთვის. Თუ ეს ვიდეო დაგეხმართ, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და მომავალში ხვდებით.